Chiar n-așa unde schema cu ertes, Gheorghe Vashadze, ertianoba naționalului mătreaubis, ertetii lideri, bătno Gheorghe, mogesal mă bine, mădloba, ce ar trebui să scoate de asemenea darom. Mogesal mă bine. Concret, ulda, mukleva diam perspectiva zevila, paracot u promete atrace lude, bătno samom pcevels, od 6 octombrie, sarcene bishem, de ctumce manem de mine darom, ce pase bactrovat, rogot gușindeli marșis, ASV, Moldova și chatarebuli, referendum, mizda arcevne, bisim dobrom, escola peri, ertmanetan, am doua zalian. Dida de aris cavșirșii ca să cotrebuie rusetii ce are visponze. Pirul și ghilot sau gușin de-l dresi, mi-i tovrom. Ela, melodis, gada aciarba, im halhmaura rulubam, im pozitiv urma energeticam, romelici hot haus clubis moidanze, da, mi-i ola smadloba utra, vins mosuli cu gușin haus clubis moidanze, da, gușin de-l dresi, me pirada, čemze, tauze, getuit, savalo, dauz mundi, romos de uși, čemze, alien, dit gamar, ceba, sui zemi, pizina imanișul, smovișo, reptec, avalt, euro, ca și risken. Ola zemnișelovan, irac, aris, șuenșem, hava și arisom, ძალიან დიდი თვითორგანიზება, ანუ რით განსხვავდება ეს არჩევნები ყველა არჩევნებისგან, სულ ყოველთვის ამ კითხვას სვავთ. Აქამდე ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს გვიწევდა მტკიცება ადამიანებისთვის, როგორ უნდა, რატო უნდა მოვიდნენ არჩევნებზე, რატო უნდა მიიღონ მონაწილეობა. დღეს როგორ არის, ისიც რომ თანაორგანიზატორი 26 ოქტომბრის რეფერენდუმში მონაწილეობის არის 10.000-ობით ადამიანი, ზოგი დამკვირვებლად, ზოგი უბრალოდ არჩევნებზე, ზოგი ტელეფონზე ურეკავს თავის ახლობელს და ნათესავს რომ არჩევნებზე მოვიდეს. Ანუ ჩართული ვართ ყველა ამ პროცესში და გუშინ კიდევ ერთხელ აი ამ თავისუფლების მოედანზე მე ყველაზე დიდი ემოცია რაც ამოვიღე, სწორედ ეს ამოვიღე, რომ ყველანი ვართ თანაორგანიზატორები, ყველანი ვართ თანაავტორები. Ანუ ასე არ არის, რომ შენ მე დამარცხნე, რატომ მოვიდე არჩევნებზე. პირიქით, იქეთ ხალხი მაჩერებდა, აბა, აბა როგორ ახათ, ადრე ესე იყო, აბა რას თავაზობ, რას პირდები, რას გააკეთებ, ახლა პირიქით არის, რომ აბა რით დაგეხმაროთ, გვერდში რით დაგიდგეთ, მე ამას ვაკეთებ, რამდენმა ჯერმა მეგობარმა დამირეკა, მე მარნეულში მივდივარ დამკვირვებლად, ერთმა დამირეკა, მე ნინოწმინდაში მივდივარ დამკვირვებლად, გუში მაჩერებდნენ ახალგაზრდები, ჩვენ გვინდა რომ შიდა ქართლში გავიდეთ, დილით 8 საათზე ხმას ვაძლევ და მყისიერად წავიდეთ, სტუდენტების ჯგუფმა გამოჩერა, რომელმაც მითხრა რომ ჩვენ ვორგანიზდებითო, იმიტომ რომ ტყიბულის რაიონიდან იყვნენ ეს სტუდენტები და ორგანიზებულად მეგობრები ვინც ვართ, ანუ სკოლა ვინც ერთად დავამთავრეთ, მივდივარ დაახლოებით 30 ადამიანი ორგანიზებულად. აი ამას აქვს ახლა გადამწყვეტი მნიშვნელობა. აი ეს დავინახე მე გუშინდელ დღეს. დავინახე რომ ქართულ ხალხს წყურია გამარჯვება, იმიტომ რომ მოგბეზრდა ეს უბედურება სადაც ვართ. ჩვენ გვინდა ევროკავშირის წევრობა, ჩვენ გვინდა განვითარება, წინსვლა გვინდა და აუცილებლად მოვიშორებთ ივანიშვილს. აქვე მინდა ვთქვა რომ დიდი მადლობა ყველას ვინც გუშინ გითხრა, მითხრა ამ შეკრებაზე რომ სწორედ 5 ნომერია მათი არჩევანი, ისე აქაც ღიად ვიტყვი რომ ჩვენი პირველ ადგილზე გასვლა ყველას დიდი გარანტია იქნება იმის რომ ქართული ოცნება უპირობო დამარცხდება და მე ამასაც ველოდები. შევხედოთ, დავილოდოთ მოვლენებს, ძალიან საინტერესო შედეგები გველოდება. გუშინელმა დღემ აჩვენა რომ ქართულ ოცნებას გამოცვლილი აქვს ყველანაირი ასე ვთქვათ რესურსი. ისინი ხო თავის სიყალბეში არიან, აი ყალბი სოციალური ქსელები, ყალბი კომენტარები, ყალბი ნარატივები, ყალბი საუბარი, ტყუილი, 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 აი მეტი არაფერი ხო და მათი გზა არის ამიტომაც იზოლაციისკენ, იზოლაციისკენ რატომ იდიან იცით? იმიტომ რომ მათ უნდათ რომ მოჭრან გარე სამყაროს, მოკვეთონ საქართველო და უნდათ რომ რაღაც აი როგორც ჩუშის კოლბაში თვითონ დადიან, აი ესე კოლბაში გამოგვამწვიონ სუყოლა და მარტო რასაც გვეტყვიან იმას მოусმინოთ და დაუჯეროთ ხო და ნახა ივანიშვილს მინდა თქვენი ერთ-ერთად უთხრა რომ ეს არ გამოვა ასეთ შემთხვევაში და 26-ში ველოდები უპრეცედენტო აქტივობას არჩევნებზე, ხას უსვა უპრეცედენტო აქტივობას. მე ვფიქრობ რომ 2 მილიონ 100 000 - 2 მილიონ 200 000 ადამიანი მინიმუმ მოვა, თან იმ პირობებში რომ მილიონზე მეტი ადამიანი ქვეყნიდან წავიდა, გააქცია ფაქტობრივად ქართულმა უცნებამ. ველოდები ძალიან დიდ აქტივობას ახალგაზრდებისგან, იმიტომ რომ გუშინ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო თავისუფლების მოედანზე, მადლობა მათ და როგორ იყო, იცით რომ იქეთ გვაგულიანებდნენ და იქეთ გვამხნევებდნენ, ჩვენი გამხნევება არ ჭირდებოდათ, ისეთი ახალგაზრდები იყვნენ. ველოდები დიდ აქტივობას ემიგრანტებისგან. Კი, ველოდები, აი ეს ბოლოს სენაც რა კარგი იყო, სენაზე რომ ავიდნენ ახალგაზრდები და რაღაცა იცით რა არის, აი წამებიდან ბატონ გიორგი, აი რაც ყველაზე შესამჩნევია ხოლმე ამ აქციებზე და გუშინაც, აი პირველივე წამებიდან ბოლო წამამდე სულ არის ისეთი მუხტი, რომ ალბათ რაღაცა ძალიან დიდ ძალას და ენერგიას ვიღებთ ადამიანები ერთმანეთისგან, როცა აი ასეთი შეკრებები ტარდება და მართლა სალომე ზურაბიშვილმაც ახსენა გუშინდელ გამოსვლაში, რომ არ არიან იქ მისული ადამიანები, ვისაც ავალებენ, რომ აი ეხა უნდა მიხვიდე თავისუფლების მოედანზე. ეს არის მართლა
ადამიანების სურვილი, ადამიანების თავისუფალი ნების გამოხატულება და აი ეს თავისუფლება იგრძნობა ხოლმე ყველაფერში. Mă mgoni, hoala pireben, cartul lui Osneba, sada pireben, șecreba, s-ar suici, dar tu când dai nehaut, canscoiba, zratuarul, ți-i citro, s-a gerot. Ho, da, s-a gerot, arca s-a hadebe, nimitoro, ți-i andro, s-a gerot, gamut s-a hadebe, șem hoși, irtica ți-i armiva, s-a mai reclama gine, haut, mati șecreb, vizro, modi, tamada, madgilze, vikribe, vide, trhela ți-ar gau că tebe, ati mitoro, ho, ți-i aru, gerti, ara vine armiva, da, tu in memiva, argi bedima, ar da, da, adgevat, am șecrebe, vizro, s-a da, i se va face armiva. Nu, ești laser, ești tema, ho, sau ce trebuie, ai ho, ai bolom de camoa, camoa, șcarava, ola perimetru, meci micul de tauidam, ești laser, ești senaze, ho, mișuel, da, s-a bolo jamši, ține acție, ești arai, ești halna, ești ce n-am laser, ești gamo, ca nevada, a cat susi copila turme, ești gitam, tauare, șemok, vedi, car, zas, moi picrep, zai, rași mai ramai interesat, ce trebuie, odisme, cartul mă usneam, șeliba, rame, cargit, cu as cargi gake, tos cargi moi picros, ola perit, sudi, uarhopiti, negativuri, taperi spireba, ai hamad gamusluj, nahat, rakargi gamusluj, gushina, imedita xause, momoval za orientirebuli, cinsua za orientirebuli, training campania, samazia, ce vei obnovi, eurocaușii și șeul, tatmet miliard, s-au vizitat, samu șeul, adgileb, șeknic, armoi bazgarma, vitare, tehnologie, vihalgaz de bi, tasak meba, pensie, bizrda, sapensu se scamzul, imat campania, raziaris, tagi cert, Nürnberg, proces, mogit scot, ahla politicul partiev schiara, politicul partiev schiara, vințam politicul partiev, harsu cert, hoila una gaga sa martoto. Ai țarmo ud geneliari, da, me, handaham goniaro, amadamian, ma, takargis, psihologii uri, ma, gare sam harostan, da. Ei, bat, nu, Georgi, da, zustataia, pon zero, ca, sa cartulos, mukala, kebi, bizina, imani, șuili, scanda, cartul, iot, ne, bishali, suple, bizgan, mudmiva, taia, pčka, lepši, da, pirebas, ismenen, zustataia, mit, mindarom, tkven utkhrat dges ai bolo dgheebi rcheba martla kho 26 oktobramde da garda imisa rom sakartvelostvis sheitsreba qolaze mtavari da mishnelovani is gza rasats egobeba tsinakhla bizina ivanishvili da kartuli otsneba da es dabrkoleba moixsneba da tsavalt ratkma unda evrokavshiris gzit ai qolaze strafa da efektorat ras igznoben chveni mokhalakheebi batno georgi archevnebis shemdeg ai qolaze moklevadia emotsiur pozitivs ai მეორე დღეს, აი მე გეტყვით რომ მეორე დღეს ყველა ჩვენი თანამემამულე იგრძნობს რომ აი ამ ემოციური ნეგატივისგან გამოვედით რა, აი რაღაცა ძალიან მძიმე გარემოდან, ხო ტელევიზორს ჩართავ მოსმენა არ გინდა, არაფრის ყურება არ გინდა, ცუდ ხასიათზე ხარ, იმიტომ რომ გეშინია ხვალინდელი დღის, იმიტომ რომ გონია რომ შეიძლება დაკარგო ყველაფერი, იზოლაციაში მოექცევი, იმიტომ რომ გეშინია რომ შენი შვილი ნორმალურ განათლებას ვერ მიიღებს, ან შენი მშობელი პენსია არ ეყოფა იმისთვის რომ საჭმელიან წამალი შეიძინოს, ხო? აი ამ რაღაცა ემოციურ გაუმჯობესებას ვიგრძნობთ, აი ყველას ვეუბნები რომ გამარჯვების ეს მუხტი რომ ელიც ჩვენ 26-ში გვექნება პირველი დასაც იზავს, აი თქვენ ყველა დააკვირდებით რომ ერთ საათში რაღაცა პოზიტიური ენერგიით ავივსებით ყველა. მთავარია მე რომ ეს პოზიტივი დიდ პოზიტიურ საქმეებზე მივმართოთ და წავიდეთ, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა რომ არ მოვიშვათ რა, არ მოვდუნდეთ, არ ჩავთვალოთ რომ გარანტირებულია ეს გამარჯვება, არ ჩავთვალოთ ისე რომ რა უჭირს ახლა მთელი საქართველო მიდის არჩევნებზე და ჩემი ერთი ხმა თუ გამოაკლდება ამ ყველაფერს მაინც გაიმარჯვებენ და არა, ესე არ არის. უპირატეს შობა უნდა იყოს დიდი. ამ უპირატესობას ველი ჩვენ ელოდებიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები. მე მოლდოვას ულოცავ გამარჯვებას იმ ურთულეს რეფერენდუმში, სხვათა შორის, იმიტომ რომ იცოდეთ რომ 3-4 წლის წინ 25% იყო დაახლოებით ეს მაჩვენებელი და გაორმაგებულია მოლდოვაში, მაგრამ ჩვენ ხო საქართველო ვართ, ჩვენ მოლდოვა არა ვართ, ჩვენ გაცილებით წინ ვართ ყველაფრით აბსოლუტურად და ეს წინ ვართ, ეს უნდა ავაჩვენოთ, იმიტომ რომ ჩვენ რეფერენდუმი გვაქვს. ჩვენ ევროკავშირში არამხოლოდ ევროკავშირში, მე პირდაპირ დავარქმევდი ხო უფრო ღიად ვიტყოდი რომ ეს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის ტოლფასია, მიხვდით, იმიტომ რომ ივანიშვილი და ქართული ოცნება ფაქტობრივად გვეუბნება რომ დამოუკიდებლობა სუვერენიტეტს წაგვართმევს, იმიტომ რომ სამუდამო იზოლაციაში მოგვაქცევს, მიხვდით, ამბობს რომ მე ვიქნები სამუდამო ხელისუფალი, გვეუბნება რომ ევროპაში უვიზოთ ჩვენ ვეღარ უნდა ვიაროთ, გვეუბნება რომ 90-იანი წლების გაჭირვება შეიძლება დაბრუნდეს საქართველოში, მე მიხვდით, ამიტომ არის რომ ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც 91 წლის რეფერენდუმზე
იმ ხელა რაოდენობა არასდროს აღარ მისულა არც ერთ ასე ვთქვათ არჩევნებზე თუ რამე რეფერენდუმზე საქართველოში დაახლოებით მე ისეთ დიდ აქტივობას ველოდები ხა რაოდენობრივად სამწუხაროდ ცოტა ვართ რიგი მიზეზების გამო რა მაგრამ ველოდები იმ ტიპის აქტივობას და ველოდები იმ ტიპის კონსენსუსს რა მე ხშირად ვამბობ ხოლმე და მეგობრების მეუბნებიან საიდან ამბობ გიორგი რომ მხოლოდ 20%-ს აიღებს ქართული ოცნება იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი რომ მინიმუმ 80% ადამიანებისთვის კატეგორიულად მიუღებელია ის კურსი იზოლაციის რომელიც ივანიშვილმა აირჩია და ის ასე ვთქვათ დემოკრატიის შებღალვა ის უპერსპექტივობა რომელიც მოაქვს ძალიან ბევრმა ადამიანმა დაინახა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დანარჩენი 20%-ს აეხილება თვალი თქვენ ნახავთ რომ 26 ოქტომბერს კიდე რა მოხდება იცით მოხდება ის რომ ისინი ვინც ვერ ხედავენ იმ სიბინძურეს და იმ მართლსაშინელებას რა დეზინფორმაციულ სივრცეში წამყოფებს ქართული ოცნება ისინიც დაინახავენ რომ თურმე სატყოფილან თურმე რამდენად მძიმე ყოფილა თურმე რამდენი ტყუილი ყოფილა რამდენი სიბინძურე ყოფილა და აი ეს არის მე ეს მინდა ხალხს საზოგადოებას მოუწოდო წინ წავიდეთ ბედნიერები ვიყოთ უკეთესები ვიყოთ ხო შეიძლება რომ ამ ქვეყანაში მოვიდეს დრო რომ საქმით ეჯიბრება ყველა ერთმანეთს და არა ის ვინ უფრო კარგ სალანძღავს სიტყვა სიტყვის წარმოიდგინეთ ევროკავშირის ელჩმაც კი რა თქვა ქართულ ოცნებაზე ესეთი შთაბეჭდილება ლება მაქვს რომ ქართული ოცნების ლიდერები ერთმანეთს ეჯიბრებიან ვინ უფრო მაგარ სალანძღავს სიტყვას ევროპელ პარტნიორებთან მიმართებით ეს ქართველობა არ არის ეს არ არის ქართული ხელწერა კი ბატონო და გარდა იმისა რომ მოქალაქეები ნამდვილად ელოდებიან რომ როგორც მინიმუმ აი ეს რიტორიკა აი ეს განწყობები აი ეს დაპირისპირების ნიაღვარი უნდა დასრულდეს 26 ოქტომბრის შემდეგ როგორც უკვე გითხარით კონკრეტულ ნაბიჯებსაც ელოდებიან და თქვენ თქვით რომ კი პოზიტიური განწყობა იქნება არჩევნების შემდეგ მაგრამ ამ პოზიტიურ განწყობას უნდა მოყვეს კონკრეტული პოზიტიური ნაბიჯები. აი თვითონ ოპოზიციის შიგნით მთავარ 4 პოლიტიკურ გაერთიანებას შორის არის უკვე რაღაც ტიპის კონსენსუსი, რომ მართლა ძალიან სწრაფად დაიწყოთ ამ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა მალე იგრძნონ ხო ეს ცვლილება. პირველი, რეფორმების განრიგი ევროინტეგრაციისთვის ჩვენ გვაქვს ევროინტეგრაციისთვის ჩვენ გვაქვს განსაზღვრული ეს არის 9 პუნქტი ეს არის ქარტია რომელსაც ხელი მოვაწერეთ და ეს გვაქვს მეორე ჩვენ მაგალითად ძალიან დეტალურად წავალ ჩვენი პარტნიორი პოტენციური პარტნიორი კოალიციის პარტნიორების პროგრამებს და პირდაპირ გეტყვით რომ მზადება გვაქვს იმისთვის რომ საერთო პროგრამა კოალიციური შეთანხმება გავაკეთოთ იმიტომ რომ კოალიცია ჯერ არის კოალიციური შეთანხმება რას ვაკეთებთ ერთად და მე არის უკვე თანამდებობებს ვინ იკავებს და სად იკავებს რა ამიტომ ამისთვისაც ვემზადებით ჩვენ საკმაოდ კარგი გამოცდილება გვაქვს აი მე რაღაცნაირად სულ ისე ამბობენ რომ აი ოპოზიცია საერთო ენას ვერ ნახულობს პარლამენტში ნახეთ რამდენი კანონი გვაქვს ჩვენ ოპოზიციას ერთად რეგისტრირებული ნახეთ 12 პუნქტი რო იყო მყისიერად ოპოზიციამ გავაკეთეთ საერთო სამოქმედო გეგმა უფრო მეტიც მერე წავედით და სამოქალაქო სექტორსთანაც კონსენსუსურად შევჯერდით რა რეფორმები იყო გასატარებელი მანამდე გაგახსენებთ 2020 წლამდე ჯერ კიდევ ჩვენ ხელი მოვაწერეთ სასამართლოს განათლების ეკონომიკურ სხვადასხვა რეფორმებს ხო სამართალდამცავი ორგანოების რეფორმებს და იქ ძალიან სერიოზული ფორმულებია ჩადებული რომელთაც ჩვენ რეფორმირებას ვაპირებთ რაც თავარია მე ერთი რამ კოალიციური მართლობა ხალხს მინდა უთხრა ეს არის შეჯიბრებითი მართლობა ვინ უფრო მაგარ საქმეს გააკეთებს ხალხისთვის როცა არ არსებობს მონოპოლიური მართლობა ერთპიროვნული მართლობა როგორც ბიზნესია რა როცა არის მონოპოლია აგერ ნახეთ არის მაგალითად ფქვილის მონოპოლია და პური ძვირიღის არის ხორბლიმის რა ქვია ციციბურას მონოპოლია და ციციბურა ძვირიღეს არის ცემენტის მონოპოლია და ცემენტი ძვირიღეს ზუსტად იგივეა პოლიტიკაში როცა არის პოლიტიკური მონოპოლია როგორც ახლა ივანიშვილს აქვს ხო ყველაფერი კეთდება მხოლოდ ერთი ადამიანის ინტერესებისთვის და არა ხალხის ინტერესებისთვის როცა არის კონკურენცია და კოალიციური მართლობა კონკურენციას ნიშნავს პოლიტიკურ ძალებს შორის ეს ნიშნავს რომ ჩვენ კონკურირებთ ვინ უფრო მეტს გავაკეთებთ ხალხისთვის აი ეს შეჯიბრი მინდა მე პირადად მე მართლა აი იმის ნახვა მინდა ვინ უფრო კარგად გავაკეთებთ ვინ უფრო მეც გააკეთებს რამდენი საქმე გვაქვს გასაკეთებელი წარმოგიდგენიათ ევროპელი მთელი ევროპა გვიყურებს ახლა ჩვენ 27 ქვეყანა გვეუბნება რომ მინდა რომ შენ დაჯდე ჩემთან ერთად და იგივე ძალა ქონდეს შენ სიტყვას როგორი ძალაც აქვს ჩემსას ჩემსას გერმანიის ჩემსას საფრანგეთის მაგალითად ხო ესპანეთის იტალიის ხო იგივე ძალის მქონე იყოს შენი სიტყვა ხო ევროკავშირი ხო ეს არის თანაბრობა თანაბარი ძალის მქონეობა და ამაში კიდე იქ 14 მილიარდი
მიმართი უნდა მოგახმარო, ეკონომიკა უნდა ამოვკაჩო, განათლების სისტემა უნდა გავავითარო და ჩემი, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთის კარიბჭე უნდა იყო. აგერ ევროკომისიაში შენი ქართველი გენი ესე ნიჭი მჭირდება, ჩვენ ხო ძალიან ნიჭიერი ხალხი ვართ და ძალიან პროგრესული ხალხი ვართ. ჩვენ დაბადებული ვართ იმისთვის, რომ ლიდერები ვიყავთ რეგიონში და წინ წავიდეთ და მაგალითი ვიყო და მე დარწმუნებული ვარ თქვენ ნახავთ 2-3 წელიწადში ჩვენ ისეთ ფუნდამენტურ რეფორმებს შევქმნით, რომელიც სახელმძღვანელო იქნება ევროკავშირის ქვეყნებისთვისაც. ამაშიც დარწმუნებული ვართ, იმიტომ რომ ამბიციური ხალხი ვართ ჩვენ ქართველები და გვჭირდება ევროკავშირი როგორც დიდი მასშტაბი და სარბიელი ჩვენი ნიჭის, ჩვენი უნარების, ჩვენი ასე ვთქვათ კრეატიულობის, შემოქმედებითობის და რეფორმისტულობის ასე ვთქვათ რეალიზებისთვის. ასე რომ წინ ძალიან დიდი მომავალი გვაქვს, მაგრამ თავარია 26-ში ქუძე კაცი არჩევნებზე, რომ დიდი გამარჯობა, დიდი პოზიტივი მოვიტანოთ ჩვენს ოჯახებში, ჩვენს გულებში და ჩვენს სამშობლოში, რაც თავარია. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, წარმატებას გისურვებთ. გიორგი ვაშაძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.